Iva Salmot, nadiradze, zaza, aplodismente, vide dobre, bo. Noge salme dit. Aga, te rogur gigitko. Ara, mi sobrobi. Sak mi enoba si gitzeri ero mesa plau eta. I, mesa plau ego. Chem tez da, chinda se inda fore. Mucho oba, ba, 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 ახლა რომ მუშაობა არის მაგნაირი არ ყოფილა. ო, არის ხო? ხო უბერავს გარდა. საიდან ხარ ბატონო? საშე რა რა შეიძლება? კი. შენ გაგიმარდა. ორას ჟურისტა. ნახოთ, ნახოთ რა იქნება. იმედი ჭირთულებს არ იქნება ხუმრობები. არა. რაში დახარჯავთ მოგებულ თანხას კეიფში? კეიფის ან რომელი სუპერჯობია? გასვენების თუ ხორცილის? გასვენება თუ ხსნილი არის, მაშინ ჯობია. ო, ო, მაგრამ არ გეუბნებოდი. სად გასვენებს ჩაჯდები ისე და კაპიტალურად უბერავ. თუ მარხვა არის არა. კარგით, ეს ფხიარული გადაცემა რომ არ გავახშავოთ, დავიწყოთ. უმრობებიც იმედია რაღაცნაირად გასხოვული ექნებათ. კი. საინტერესოა მესაფლავეს უმრობები როგორ იქნება პირველად. კი, კი, კი. დაჟღერდება ჩვენთან შოუში. წარმატებებს გისურვებ, ჩემო კარგო. აბა, ყველაფერი წინ გაქვს. ჭია თუ რა, საჩხერე, აბა თქვენიცით. იმედია, შუდომიანად ჩაივლის დღევანდელი ჩვენი გამოსვლა და ყველაფერი კარგად იქნება და თანხასაც მოიგებთ. აბა, მშვენდები გავამხნევო ზაზა. წარმატებები ზაზა. 3 2 1 მომავლის სამსახურები და პროფესიები. კაცი გამოძახებით, რომელსაც ლიფტის ფული 5 თეთრიანი სულ ექნება. ძმაკაცი გამოძახებით, რომელიც თქვენს მაგივრად იჩხუბებს. ზამთარში ლოგინში გავთბობი. ტელევიზორის გადამთავი გამოძახებით. რაენა გაკ, რაენა კაცი გამოძახებით. სუქანი დაკალი გამოძახებით. თვით შეფასების ასამაღლებლად. კბილის საჩეჩკინი გამოძახებით. რადგინა კბილის საჩეჩკინი შეიძლება ორი ღერის პიჯა ჯიგოს. ჯიგარი გამოძახებით. ორბოსნათი ვარი. მიოთხავ ზაზა, გვაქვს 50 არის. გაიხარეთ, მადლობთ. წინასილარია, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებ ეს შენზეა დამოკიდებული. გავაგზელებ. ითამაშებ. კი ბატონო. გვაქვს ხომროვები ჯერჯერობით. ო, ძალიან კარგი. გავამხნევოთ, გავამხნევოთ ზაზა. თამაშობთ ასვარზე, მეგობრებო. გაიხარეთ. 3 2 1. კვერცხი გამოძახებით, რომელსაც შეგიძლია პარლამენტში დააწყებინო მუშაობა. ფრინავი ექიმი ჰაერში გაგიკეთებთ გადასხმას. უთქუნას და თამაზას გადაზიდვის სერვისი. ყოჩაღი ემზარი, რომელიც თქვენს მაგივრად აიცრება. ჩასაჩუტი ქალები გამოძახებით. გამოყენებული ჩაის პაკეტი გამოძახებით. სუფრინა მოტეხვის და გაპარვის სერვისი, რომელიც მიამჩვევია საერთოდ. ახალი გინებების ბიზნესი. თორე ყელში მოვიდა ეს ჩემი დედა. მეოთხადი ტასაზვლის ბიზნესი. მეზობლის ავი თვალისგან დამცავი ქვის ბიზნესი. რიყის ხო? უკვე დაფერთხილი და მუხზე დარტყმული პრასის ბიზნესი ეს იმერეთის ბობია. კომა! მარილიანის ისაა. გააწურინა, გააწურინა ბო. სუპრასაროს ძები სულ ეს მაქვს სველი ბიჭო ეს ხარია. თან იმერლებიც უსახა პრასი. სუბკულტურა არის. ამას მე დამიფერთხავდი. აჰა, ხედავ. ალია კარგი, გიოცავ, ასილარი გვაქვს. კი ბატონო. არ არის სული თანხას ხოთაშერის ეს 100 ლარი, მაგრამ წინ 300 ლარია. თუ თქვენ ხუმრობები დაგხჭათ, რომელსაც ერთ წუთში გადმოსცემთ აგერ პატვიცემულებთან და მოახერხებთ მოდგაცინებას, 300 ლარს მოიგებთ. აბა. თუ არა და დავკარგავთ ყველაფერს, რაც გვაქვს მოგებული 100 ლარსაც. გვაგზელებთ. ისეთი დამაჯერებელი იყო. კი ბატონო, კი ბატონო. 3 2 1 რა განსხვავება გიორგი ჩუბინიძეს და აკაკი დარბაიძეს შორის? ერთი ბესიკა და მეორე ბონდილა. უკვე რამხელა სხვაობაა. მალადი. ბესიკას ქალის თამაში შეუძლია, ბონდილას კიდე ქალთან. ბესიკა ტიპია და ბონდილა ტოპე. გიოცავ, 300 ლარი შენია. გაიხარ. მოიგო, მოახერხა თანხა ბატონმა ზაზამ. ეთქობა ეს რაღაცა მოუფიქრე, რომ
იცოდი რა ჩვენი ჟიურის წევრები იქნებოდნენ? არ ვიცოდი. ა უბრალოდ აი ხაბური. ვიცოდი, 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 ვიცოდი. ამარცხა ყოველთვის ეგეთი არის. ი გილოცავთ, გილოცავთ. გავაღოთ სეიფი და გადავცეთ. ეს 300 ლარი. იქნება აგძელი. არა, არა, აღარ მაგძელი. არა, მითხრა ადამიანმა 300 ლარი და გამოსავალი. შვენიანი თანხა ადამიანოთ გასკანცულობა. 3. სულ სიკეთეში დაგიხარჯოთ. წარმატებები. წარმატებები უსურვო ზაზა, დიდი მადლობა ზაზა რომ მოხმედი. სამფელობას ყველაფერს გაქვს საუკეთესოდ გისურვებ. მადლობა. აქეთ მიბრძანდით. კიდე. არ ვარ საკუთარი თამაშით მადლობელი, იმიტომ რომ ვერ გამოვხატე ის რაც კიდე გამოსახატი მქონდა, მაგრამ აუცილებლად მოვალ კიდე და კიდე ვითამაშე. ხელი შეგვიშალა, შემიშალა ჩემა პირველმა სცენაზე გამოსვლამ და ებიულობდი.